საქართველოს აზერბაიჯანში აქტივისტებსა და პოლიციას შორის შეტაკება მოხდა არასანქცირებული მიტინგის მოწყობის იდეა მედიას ეკუთვნოდა. ისინი გასულ კვირას აქციის დასაშლელად პოლიციელების მიერ გამოყენებულ მკაცრ ზომებს აპროტესტებდნენ. მათი საბოლოო თავშეყრის ადგილი ცენტრალური შადრევანი უნდა ყოფილიყო, თუმცა სამართალდამცველებმა მათ გზის გაგრძელების საშუალება არ მისცეს. დაპირისპირება შეხლა შემოხლაში გადაიზარდა. საბოლოოდ სამართალდამცველებმა რამდენიმე აქტივისტი დააკავეს, მათ შორის ჟურნალისტებიც. Ну, что, Ардаса?